Საპროტესტო აქცია ბათუმში, მამია ვარშანიძის ქუჩის მცხოვრებლებმა რამდენიმე წუთით სატრანსპორტო მიმოსვლა შეაჩერეს. Ადგილობრივთა პროტესტი მოუწესრიგებელმა ინფრასტრუქტურამ გამოიწვია. Მოსახლეობა ტერიტორიაზე მძიმე ტექნიკის გადაადგილების შეზღუდვას მოითხოვს. Ადგილზე იმყოფებოდნენ სამართალდამცველები და მერიის კეთილმოწყობის სამსახურის თანამშრომლები. Ადგილობრივთა მოთხოვნები და მერიის პასუხი სულხან მესხიძის სიუჟეტში. Мамия Варшанидзис кучазе დღეს ადგილობრივებმა სავალი ნაწილი ქვებით ჩახერგეს და სატრანსპორტო მიმოსვლა შეზღუდეს. ტერიტორიაზე მცხოვრებლებმა პროტესტის ამ ფორმას მას შემდეგ მიმართეს, როცა შეიტყვეს, რომ ინფრასტრუქტურული სამუშაოების დაწყება ჯერ არ იგეგმება. მოქალაქეების უკმაყოფილებას ტერიტორიაზე მძიმე ტექნიკის გადაადგილებაც იწვევს. მათი თქმით, ტრაილერების მოძრაობის დროს გასროლილი ქვების საფრთხის შემცველი ხდება. მამია ვარშანიძის ქუჩაზე მცხოვრებლები პრობლემის მოგვარებამდე ტერიტორიაზე სატრანსპორტო მიმოსვლის შეზღუდვას იწვევს. 20 წელი ამ ფეთღეში ორი ტრეილერი ერთმანეთს გვერდსორულიან ბავშვები სკოლაში ვერ წავიყვნენ ამ ჭყლაპოს შემხედვარე 7 ნაკერი დადენ მას ქვაი რომ ესროლა ტრეილერმა მოვიდა ვინმე უპასუხა უთხოვნა რომ ცარ განვაცხადოთ ყველაფერი ნათელია ამ ქუჩაზე რომ გაივლით ყოველ დღე ფეხით იარეთ ერთი ამ ქუჩაზე და მაშინ მიხვდებით ბავშვები სკოლაში რომ მიდიან მეშინია რომ დასურელები გადიან მთელ ქალაქში სისუფთავი აქ ტალახი ეს დიდი ტრეილერები მაინც მინიმუმ აი ეს ტრეილერები სხვა გზა მიუჩინო რომ უკვე ძალიან გავის პატარა მანქანებს კიდე ავიტანთ. მთელი ღამე ხმაური ვერ დაიძინებ, ძალიან გაუსაძლისი პირობებია. ჩვენი მოთხოვნა არის, რომ ჩამხრივი მოძრაობა იყოს აქან. შაფათავიდან გავიდეს ტრაილერები თბილისიდან მომავალი, თურქეთიდან მომავალი გაივლის და ბავშვიც გეივლის სკოლაში წევა, რომ გასავლელი ექნება ბავშვი. ორ მხრივი მოძრაობა აქან, ბავშვი სკოლაში ვეღარ მიდის, გუშინ ჩავარდა წყალში. ვეშინია მსხვერპლი არ მოხდეს რამე და არ დაიღუპოთ. მამია ვარშანიძის ქუჩაზე მოგვიანებით საპატრულო პოლიციის თანამშრომლები იმყოფებოდნენ. სამართალდამცველებმა ჩახერგილი გზა ქვებისგან გაათავისუფლეს და სატრანსპორტო მიმოსვლა აღადგინეს. აბა დამეხმარეთ ალბატონო გზა უნდა გავხსნათ ახლა ავიქ მომიკიდეთ ხელი საპროტესტო აქციის მონაწილეებს დღესვე ბათუმის მერიის კეთილმოწყობის სამსახურის წარმომადგენლები შეხვდნენ. რამდენიმე დღეში აღნიშნულ ქუჩაზე სანიაღვრე და საკანალიზაციო ქსელის გამოცვლა დაიწყება, რის შემდეგაც ტერიტორია მოასფალტდება. ტექნიკური ზედამხედველობის სამსახურის უფროსი დავით ბახტაძე აცხადებს, რომ მერია შინაგან საქმეთა სამინისტროსთვის წერილობით მიმართვას გეგმავს, რათა ტერიტორიის კეთილმოწყობამდე მძიმე ტექნიკის მიმოსვლა შეიზღუდოს. უახლოეს ხანში ჩატარდება საკანალიზაციო სისტემის რეაბილიტაციის სამუშაოები, გერმანიის განვითარების ბანკის პროექტია ეს, როგორც მოგიხსენება და სანიაღვრე სისტემა, საკანალიზაციო სისტემა მოეწყობა და მთლიანად ქუჩის რეაბილიტაცია. ჩვენ საპატრულო პოლიციას მიმართავთ წერილით, რომ რაღაც შეზღუდვა დაუწესონ სიჩქარეზე აი ამ ქუჩაზე მოძრაობას. მამია ვარშანიძის ქუჩის რეაბილიტაციისთვის 384.400 ლარია გამოყოფილი. სარეაბილიტაციო სამუშაოებს ტენდერში გამარჯვებული რამდენიმე კომპანია შეასრულებს.